სიდი მარლოა მინდა გადავხადო აქ მოსულ გულშემატკივრებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მუხტი და ენერგია იგრძნობოდა. რაც შეეხება თამაშს, დაძაბული თამაში იყო. მეტოქე გუნდს არაფერი არ ქონდა დასაკარგი, იმიტომ რომ გუშინ დიდი ანგარიშით წააგო. დიდი მადლობა ჩემ ბიჭებს, ჩემ ფეხბურთელებს, რომ ეს შეუძლეთ და გადავედით ა დივიზიონში და ჩვენთვის ქუჩის ფეხბურთის ეს ისტორია დაიწერა. გულშემატკივრებს ვპირდებით, რომ ბოლომდე ვიბრძოლებთ. მაქსიმალურად თავს არ დაუზოგავთ, ვაჩვენებთ სანახაულო ფეხბურთს და ჩვენი მიზანია ფინალში გასვლა და ფინალის მოგება. ეს შეუძლებელი აქ არაფერია, იმიტომ რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა, აქტარდება ეს ტურნირი, მხარდაჭერა იყო მედიისგან, მაყურებლისგან. დღევანდელ თამაშს რაც შეეხება, ვცდილობთ ყველანი მოგვეგო, პირველ მეორე ტაიმში ცოტა ავირიეთ, მე გულშემატკივრა ძალიან დაგვეხმარა, ძალიან ცოტა დაგვაკლდა, მაგრამ მოხარულები ვართ იმით, რომ ა დივიზიონში დავწინაურდით, ხვალიდან გრძელდება საერთაშორისო ტურნირი და იმედი გვაქვს ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ ბათუმში გავიმარჯვოთ და წარმატება მინდა უსურვო საქართველოს ნაკრებს, სამომავლოდ ა დივიზიონში